თბილისური ამბები, მერიის ჟურნალი, რომელიც არჩევნების წინ უფასოდ რიგდება. ტრანსპორტისა და კომუნალური გადასახადების, ზრდა, ჯანდაცვის, შემცირებული, ბიუჯეტი და უამრავი სოციალურად დაუცველი, ადამიანი. ამ პრობლემების ფონზე მერია, საკუთარი თავის რეკლამაში მილიონ ლარს იხდის. ჟურნალი კერძო კომპანიების მიერ განთავსებული რეკლამის ხარჯზე დაიბეჭდა, რაც თითო კომპანიას დაახლოებით 66000 ლარი დაუჯდა. ოპოზიცია აცხადებს, რომ თბილისის მერია კერძო ბიზნესის რეკეტით არის დაკავებული. თბილისის მერიის მიერ გამოცემულ მაღალი პოლიგრაფიული ხარისხის ჟურნალში რეკლამა 15 კომპანიამ განათავსა. მერიაში მეცხრე არხს ტირაჟის შესახებ ინფორმაცია არ მიაწოდეს. თბილისის სტამბებში ასეთი ხარისხის ჟურნალის ერთი ეგზემპლარის დაბეჭდა საშუალოდ 3 ლარი ჯდება. მერიის მიერ გამოშვებული ჟურნალი კი უხეში დათვლით მილიონამდე ლარი დაჯდა. სწორედ ამ თანხით შესაძლებელი იყო ჩვენ ყოველ შემთხვევისათვის დაახლოებით შემიძლია გითხრათ ციფრები 10000-ზე მეტი ადამიანი დაგვეზღვია. შეგვეძლო რამდენიმე ათეულობით სახლი გადაგვერჩინა და ძალიან ბევრი ადამიანისთვის თავის სოციალური ძიმე სოციალური პირობა ასე ვთქვათ შეგვეფსუხებინან. ნებისმიერი კომპანიის მონაწილეობა ამ ჟურნალის დაფინანსებაში იქნებოდა იძულებით, იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი ფორმა გავრცელებული ამ ხელისუფლების, რომ ის დაურეკავს ნებისმიერ ბიზნესის წარმოადგენს და ავალებს, რომ ესეთი რაღაცა უნდა გააკეთოს. მერიის მიერ დაბეჭდილი ჟურნალების შესახებ მოსახლეობას განსხვავებული მოსაზრება აქვს. რადგან თვალის საჭიროდ გამოიცათ ეს ჟურნალი, ალბათ მიზან შეწონილია. ჯობია მოხმარდეს ხალხს. თუ წარმატებული პროექტები რატომაც არ შეიძლება რომ დაიხარჯოს. ვისოლი, ჯეოსელი, ავერსი, თბილისი და საქართველოს ბანკები. ეს იმ კომპანიების არასრული ჩამონათვალია, რომლებმაც ჟურნალ თბილისურ ამბებში რეკლამა განათავსეს. კომპანიებში რეკლამაში გადახდელ თანხას არასახელებენ. გაზეთ რეზონანსში დღეს გამოქვეყნებული სტატიის მიხედვით კი თითო რეკლამა 66000 ლარი დაჯდა.